2014 წლის 8 აპრილიდან იმერეთის რეგიონში მოსახლეობის საყოველთაო აღწერის მოსამზადებელი სამუშაოები დაიწყო. აღწერის პირველადი სამუშაოები თითეული დასახლების მიხედვით, შენობებისა და მათში ფაქტიურად მცხოვრები ოჯახების სიების შედგენას ითვალისწინებს. საყოველთაო აღწერის ხალხია მომზადებული. Მე ვაწოდეთ ინფორმაცია ცხოვრებლები რამდენი ვართ ოჯახში, სახლი, კარი, ვისი არ ვისი. Აღწერის პირველადი სამუშაოების ჩასატარებლად ჭიათურის მუნიციპალიტეტში 70-მდე რეგისტრატორი შეირჩა. Რეგისტრატორებს თითეული ოჯახის კარდაკარ შემოვლა და მოსახლეობის რაოდენობის დადგენა ევალებათ. ამ ყველაფრის შესასრულებლად მათ სპეციალური რუკები დაურიგდათ, რაზეც მოსახლეობის საცხოვრებელი ადგილები და საკარმიდამო ნაკვეთები აღმეჭდილი. ვარ ითხვისის რეგისტრატორი. დავდივარ უბნებში. Მაქვს 4 ბლოკი. ძირითადად მაქვს დავალებული, რომ აღწერო სოფლის ძირითადი კომბლები, რომელიც ძირითადად ცხოვრობს ადგილზე და რამდენი სული არის ოჯახში შემადგენლობა. ზოგიერთი ოჯახები არის დაკეტილი, იმას თავის ნომერს ვანიჭებ. Სამუშაოების დაწყებიდან უკვე 3 დღე გავიდა. ამ დროის განმავლობაში რეგისტრატორების მიერ გაწეულ სამუშაოს კი სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წარმომადგენელი ამოწმებს. თიაერაძე სოფელ ითხვისში პირადად დაესწრო სამუშაოების მიმდინარეობის პროცესს. Უკვე დაიწყო საველე სამუშაოები მოსახლეობის აღწერის პირველადი ეტაპისა. გავედით ველზე, შემოწმებული იქნა რამდენიმე ოპერატორი, რომელიც მუშაობს დადიან ოჯახებში კარდაკარ. Და აღწერენ მოსახლეობას, ასე რომ მოსახლეობას თხო საშიში არაფერი არ არის და შემოუშვათ ოჯახში ეს ადამიანი, კეთილი მიზნებით არის მოსული, არავინ არაფერს არ დაგვიშავებს, ესე ვთქვათ, ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენი მიზანია გავიგოთ და დავაზუსტოთ ერთხელ, კიდევ ერთხელ რამდენი ვართ, რამდენი დავრჩით, გავიზარდეთ და დავცოტავდით თუ როგორც არის. მოსახლეობის საყოველთაო აღწერის პირველადი სამუშაოები 23 აპრილამდე გაგრძელდება. რაც შეეხება საქართველოს მოსახლეობის საყოველთაო აღწერას, ის მიმდინარე წლის ნოემბრის თვეში ჩატარდება.